ქართველმა ერმა თითქოს დავკარგეთ ეს გულწრფელობა. როდის არა ხარ ადამიანი ბედნიერი, როდესაც არა ხარ გულწრფელი. რა იყო მთავარი ღირსება ავაზაკის? რის გამოც მას მიენიჭა პირველს ის სიხარული, რაც მანამდე ცხოვრებ უამრავ წმინდანებს არ მინიჭებია და პირველი ენიჭება უდიდესი სიხარული სასუფეველში ყოფნის ქრისტესთან ერთად ავაზაკს და რატომ, რა არის მისი მთავარი ღირსება? ნუ ერთი რასაკვირველია ეს არის სინანული, მაგრამ სინანული საიდან მომდინარეობს ადამიანში? გულწრფელობიდან. ის გულწრფელია. და რა არის იუდას უმთავრესი შეცდომა? მას გულწრფელად არ უნდა უფალთან. ანუ როცა დგამ ნაბიჯს იყავი ის ვინც ხარ, თუნდაც საკუთარი შეცდომით. რით იქცევა პეტრე მოციქული მოციქულთა თავად? საკუთარი გულწრფელობით. პეტრე მოციქულიც უშვებს შეცდომას. პეტრე მოციქული მიუხედავად პირველი შეცდომისა, შემდგომად ამისა, ჩვენ ვიცით მისი ცხოვრება რომიდან გამორბის მოწამეობის ჟამს. შემდგომ ისევ შებრუნდება და ეწამება, მაგრამ რატო გულწრფელია? იმ პირველ სიტყვაშიც გულწრფელია, იმ გაქცევაშიც გულწრფელია, ანუ ის არის ვინც არის.